პავლე მოციქულისა წიგნი კორინთელთა მეორე, თავი მერვე. ხოლო გაუწყებ თქვენ ძმანო მადლს ამას ღმრთისასა, რომელი იგი მოცემულ არს ეკლესიათა მათ მაკედონიასათა, რამე თუ მრავალმან მან გამოცდილებამან ჭირისამან და უმეტესმან სიხარულმან მათმან და დიდძალმან სილახაკემან მათმან გადაჰმატა სიმდიდრესა მას უხვებისა მათისასა. რამე თუ მსგავსად ძალისა მათისა ვეწამები და უფრო ის ძალისაცა ნებსით თვისით. მრავლითა ვედრებითა გვევედრნეს მადლს ამას და ზიარებას ამსახურებისას წმინდათა მიმართ. და არა ხოლო ვით არ იგი ვესევდით, არამედ თავნი თვისნი მისცნეს პირველად უფალსა და მერმე ჩვენ ნებითა ღვთისაითა. რაითა ვლოცვიდეთ ჩვენ ტიტეს, რაითა ვითარცა იგი წინა იწარ იწყო, ეგრეთვე აღასრულოს თქვენ და მომართ ესეცა მადლი. არამედ ვითარცა იგი ყოველსა შინა წარემატებით, სარწმუნოებითა და სიტყვითა და მეცნიერებითა და ყოვლითა მოსწრაფებითა და ჩვენ მიერით ამით თქვენ შორის სიყვარულითა, რაითა ამითცა მადლითა აღემატნეთ. არა თუ ბრძანებით ვეტყვი, არამედ სხვათა მოსწრაფებისათვის. თქვენისა მისცა სიყვარულისა გულითადობასა გამოუცდი. რამე თუ იცით მადლი იგი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესი, რამე თუ თქვენთვის დაგლახაკნა მდიდარი იგი, რაითა თქვენ მისით ამით სილახაკითა გამდიდრდეთ. და ამისთვის გაზრახებ, რამე თუ ესე უმჯობეს არს თქვენ და რომელთა იგი არა ხოლო თუ ყოფად, არამედ ნებადცა წინაისწარ იწყეთ შრანდითგან. ხოლო აც ესე რა ყოფადაც აღასრულეთ, რაითა ვითარცა იგი გულს მოდგინება ინებისათვის, ეგრეცა აღსრულება იმისგან, რომელი იგი გაქოს. რამე თუ უკეთ გულს მოდგინება იგი წინა ძეს, რაიცა იგი ვის აქოს შეწირული არს, არა რომელი იგი არა აქოს. რამე თუ არა რაითა სხვათა ლხინი, ხოლო თქვენ ჭირი, არამედ განსწორებით. ამას ჟამსა თქვენი იგი ნამეტნავი მათი სამის ნაკრულევანებისა, რაითა მათიცა იგი ნამეტნავი იყოს თქვენი სამის ნაკრულევანებისა, რაითა იყოს განსწორებულ. ვითარცა წერილ არს, რომელმან ფრიად მიიღო, არა იემატა, და რომელმან მცირედ არა დააკლდა. ხოლო მადლი ღმერთსა, რომელმან მოსცა იგივე სწრაფაი თქვენთვის გულსა ტიტესსა. რამე თუ ედრება იგი შეიწნარა და უმოსწრაფეს რა იყო, ნებსით თვისით განვიდა თქვენ და მიმართ. და მისთანა მივავლინეთ ძმაი, რომელისა იგი ქება ისახარებასა შინა ყოველთა მიერ ეკლესიათა, და არა ხოლო თუ ესი, არამედ ხელთ დასხმითაცა იკურთხა ეკლესიათაგან, თანა გუნდად ჩვენ და მადლით ამით, რომელი იმსახურების ჩვენ მიერ თავადისა უფლისა, სადიდებლად გულს მოდგინებისა თქვენისათვის. ვერიდებით ამას, ნუ ვინმე მობდეს ჩვენ სიმტკიცისა ამისთვის, რომელი იმსახურების ჩვენ მიერ. რამე თუ წინა ისწარ განვიზრახავთ კეთილსა არა ხოლო წინაშე უფლის, არამედ წინაშე კაცთაცა. და ამათ თანა მივავლინეთ ძმაი ჩვენი, რომელი გამოგვეცადა მრავალსა შინა მრავალგზის. და არს იგი მოსწრაფე, ხოლო აც ფრიად უმოსწრაფეს სასუებითა მრავლითა თქვენ და მიმართ. გინა თუ ტიტესთვის, საქმისა ზიარის ამის ჩვენისა და თქვენისა შემწისა, გინა თუ ძმანი ჩვენი, მოციქულნი ეკლესიათანი, დიდებანი ქრისტესნი. აც უკვე გამოჩინება იგი სიყვარულისა თქვენისაი და ჩვენისა სიქადულისაი თქვენთვის მათთა მიმართ აჩვენეთ წინაშე პირსა ეკლესიათასა.